ჩვენთვის თანამდებობაზე ყოფნა ჩვენსა და თქვენ შორის იცით რა არის სხვაობა? რაღაცა თვითმიზანი არ არის. ჩვენ კაბინეტებს გამოკერებული ადამიანები არა ვართ. მაშინ ჩვენს პრინციპებთან რაღაცა მიუღებელი იყო, წამოვედით. ერთადერთი რაც იმ ადმინისტრაციიდან წამოვიღეთ არის რეპუტაცია, მე რაც გამაჩნია და შესაბამისად ვერანაირ კითხვის ნიშანს ჩემს კეთილსინდისიერებასთან მიმართებით ან გამოქვეყნების ნაწილში, გამჭვირვალობის ნაწილში თქვენ ვერ დასვამთ. ფაქტობრივად მართველი პარტიის თავმჯდომარე იყავით. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი იყავით ფაქტობრივად და ხრელი იყო პარლამენტი. ხრელი, იმიტომ რომ თქვენი ზედამხედველობის ფუნქცია არ არსებობდა. თქვენ 2024 წლის თებერვლიდან იწყებთ წელთაღრიცხვას. მას შემდეგ რაც გახდით პრემიერი და თქვენ ბევრად უფრო საპასუხისმგებლო პოზიციებიც გეკავათ, მათ შორის მაშინ როდესაც გახდით მართველი პარტიის თავმჯდომარე. ეს ესე ვერ გამოვა. ვიღაცისთვის წელთაღრიცხვა 2003 წელს იწყება, ვიღაცისთვის 2012 წელს, თქვენთვის როგორც ჩანს 2024 წლის თებერვალში, მაგრამ ეს ასე არ გამოვა. კოპირებული ფორმით და ღარიბაშვილსაც კი ბატონო ირაკლი თავის პოლიტიკურ ბიოგრაფიაში ჩასაწერი ის მაინც აქვს, რომ ასოცირების შეთანხმებას მოაწერა ხელი და კანდიდატის სტატუსზე განაცხადი გააკეთა. თქვენ ჩაიწერთ მოსკოვის მექანიზმს, ნაცემ ახალგაზრდობას, მოწამლულ ადამიანებს, დაჭერილ ახალგაზრდობას. აი ხა თვალების დათხრაზე არ მალაბარაკო მართლა რა სირცხვილია, რა ნაცემზე ლაპარაკობ? თვალები დათხვარეთ თქვენ დათხვარეთ ბატონო ირაკლი, ბავშვებს თვალები. დამასრულებელი. არა, ასაღელვებელია, რა ნაცემზე ლაპარაკობ? თქვენ ევროკავშირში კი არ მიდიხართ. მე არ ვიცი ჩვენი პარტიის თავმჯდომარემ თვალები დათხვარა ხალხს. შეიძლება ეს არის ტყუილი, მე ვიცავ მის ინტერესებს და ერთი მტკიცებულება არ არსებობს 20 ივნისს ბატონო ირაკლი და 20 ივნისის ორგანიზატორი ერთადერთი ხართ თქვენ ბატონო ირაკლი. რაზე ლაპარაკობ? თქვენ იყავით მასპინძელი გავრილოვის. ერთი წამით. თქვენ იყავით გავრილოვის მასპინძელი და გავრილოვის ვიზიტი შეთანხმებული იყო ყველასთან. დავასრულე და მიპასუხე თქვენს დასკვნაში. შინაგან საქმეთა მინისტრი საქმის კურსში იყო. თქვენს დასკვნაში საქმის კურსში იყო ვიზიტის დეტალებთან დაკავშირებით. თქვენს დასკვნაში თქვენ დაუთმეთ თქვენი სავარძელი რუსეთის დუმის დეპუტატს. შეთანხმებული იყო გიორგი გახარიასთან, რომელიც შეთანხმებული იყო სავარძელში ვიზიტის დეტალები. სერგეი გავრილოვი ჩაჯდებოდა. დეტალები იყო შეთანხმებული და ვინ უჭახულებდა ჭიქას სერგეი გავრილოვს ცერემონიების სასახლეში? ვიზიტის დეტალები იყო შეთანხმებული. ბატონო ირაკლი, დამამთავრებდი. თქვენს თავმჯდომარესთან. ძალიან გთხოვთ. აი ეს კორუფციისთვის ერთი წამი დავასრულებ. კორუფციისთვის ნასამართლე ღარიბაშვილს კაცს კი უფრო მეტი აქვს თავის ბიოგრაფიით სათქმელი ვიდრე თქვენ და თქვენ სახელთან იქნება ასოცირებული ეს ყველაფერი რაც ჩამოვთვალე. მე არ ვიცი თქვენ ეხა ლადო კახაძის კატამარანით მიდიხართ ევროკავშირში თუ დასავლეთში, მაგრამ რეალობა არის ის, ლექსებზე ნუ გადახვალთ ახლა. რეალობა არის ის, რომ თქვენ ხართ ბარიერი რეალურად დასავლური ინტეგრაციის გზაზე და მე თხოვნა მაქვს ბოლო თქვენთან. მე არ ვიცი, ვიღაცა ჩათვლის, რომ მგლის თავზე სახარების კითხვაა ეს ყველაფერი, შეურაცხყოფად არ მიიღოთ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მინდა გთხოვოთ იმ ადამიანების ტანჯვის შემსუბუქება, რომლებიც დღეს ციხეში არიან, რა ვიცი, ზოგი შვილს ვერ ნახულობს, ზოგმა ისე დამარხა. მაგრამ მორალური პიედესტალიდან ეხლა მართლა უნდა ლაპარაკოთ. თქვენი დანაშაულია. ერთი წამი, ჩემი დანაშაულია. გაიპარეთ რუსთაველის გამზირიდან და ძალადობა რო შეატოვეთ ამ ახალგაზრდებს. მე ვიცი ერთი ადამიანი, რომელიც ბაქოში ელოდებოდა 20 ივნის განვითარებულ მოვლენებს.